მოგესალმებით, მე ვარ ნათია ნიორაძე. დღეიდან ბუნებისმეტყველების გაკვეთილებს მე-6 კლასელებს ჩაგიტარებ. იმედი მაქვს, ჩვენი გაკვეთილებიდან ბევრ საინტერესო ამბავს შეიტყობ. თემა, რომელიც დღეს მოგიმზადე, დარწმუნებული ვარ, ბევრ თქვენგან საინტერესებს. დღეს ნივთიერებებს და მათ თვისებებს გაგაცნობ. დღევანდელი გაკვეთილის შემდეგ თქვენ უკვე გეცოდინებათ, რა არის ნივთიერება, სხეული, რა სახის ნივთიერებები და სხეულები არსებობენ. რა თვისებებით ხასიათდება ესა თუ ის ნივთიერება და რაც თავარია, დამოუკიდებლად შეძლებთ რამდენიმე მარტივი ექსპერიმენტის ჩატარებას. მაშ ასე, დავიწყოთ. მაგიდაზე თქვენ ხედავთ სხვადასხვა ნივთებს, ანუ სხეულებს. სხეული არის ყველაფერი ის, რაც ჩვენ გარშემოა. რასაც ვეხებით, რასაც ვხედავთ, ან შეიძლება სულაც ვერ ვხედავდეთ და არ ვეხებოდეთ. სხეულები ორგვარია: ბუნებრივი და ხელოვნური. ხელოვნური სხეული ადამიანის მიერ არის შექმნილი, მაგალითად როგორც ეს ჭიქა. ბუნებრივი სხეულები კი შეიძლება იყოს როგორც ცოცხალი, ასევე არაცოცხალი. არაცოცხალი ბუნებრივი სხეულები გვხვდება როგორც დედამიწაზე, ასევე კოსმოსში. მზე, მთვარე, ვარსკვლავები, პლანეტები, მეტეორები, კომეტები და ასე შემდეგ. კოსმოსური არაცოცხალი სხეულებია. რაც შეეხება მიწიერ არაცოცხალ სხეულებს, ესენია ქვა, წყალი, მიწა, ჰაერი და ასე შემდეგ. ადამიანის სხეული, ფრინველის, მწერის, სხვადასხვა ცხოველის, ეს ბუნებრივი ცოცხალი სხეულები. თქვენი აზრით, რით განსხვავდებიან ცოცხალი სხეულები არაცოცხალისაგან? ცოცხალი სხეულები იზრდებიან, მრავლდებიან, სუნთქავენ. არაცოცხალი კი ცოცხალისაგან განსხვავებით არ იზრდება, არ სუნთქავს, არ მრავლდება და არ ტოვებს შთამომავლობას. დავაკვირდეთ სხეულებს, რომლებიც ჩემს წინდებს: სახაზავი, გუსაკიდი, ლურსმანი, კოვზი, ჭიქა. ყველა მათგანი ნივთიერებისაგან შედგება. ესე იგი, სხეულები შედგებიან ნივთიერებისაგან. გავაკეთოთ სქემის სახით. სხეული, ნივთიერება. სახაზავი. ერთი სახაზავი პლასმასა, მეორე კი ლითონი. ჩავწეროთ. სახაზავი. ნივთიერება არის ერთ შემთხვევაში პლასტმასა, მეორე შემთხვევაში ლითონი. ასევე კოვზი. ერთ შემთხვევაში გვაქვს პლასტმასა, მეორე შემთხვევაში ლითონი. კოვზი იგივე პლასტმასა, ლითონი. ლურსმანი. ამ შემთხვევაში ნივთიერება არის რკინა. გულსაკიდე. ნივთიერება ვერცხლი. თუ კარგად დააკვირდებით ჩემ მიერ შედგენილ სქემას, ნახავთ, რომ ზოგ შემთხვევაში ერთი და იგივე სხეული შეიძლება სხვადასხვა ნივთიერებისაგან იყოს შემდგარი. მაგრამ შეიძლება მოხდეს პირიქითაც. მაგალითად, ვერცხლისგან გარდა გულსაკიდისა, ასევე ამზადებენ სხვადასხვა საოჯახო ნივთებს და ასევე საიუველირო ნაწარმს. ნივთიერებებისაგან შედგება სხვადასხვა კოსმოსური სხეულებით. მაგალითად, ჩვენთვის ყველასთვის კარგად ნაცნობი და საყვარელი მზე შედგება ისეთი ქიმიური ნივთიერებებისაგან, როგორიც არის წყალბადი და ჰელიუმი. როგორ ფიქრობთ, ნივთიერებებისგან მხოლოდ არაცოცხალი სხეულები შედგებიან? რა თქმა უნდა, არა. ყველა ცოცხალი ორგანიზმის სხეული სხვადასხვა ნივთიერებისაგან შედგება.
მაგალითად ადამიანის ორგანიზმში არის წყალი, ჟანგბადი, ნახშირორჟანგი, ცხიმები და ძალიან ბევრი სხვა ქიმიური ნივთიერება. ახლა კი განვიხილოთ ნივთიერებების თვისებები. აკეთებ ისევ სქემას. გავამზადოთ ჩვენი სქემა. ნივთიერებათა თვისებები. ის თვისებები. ალბათ ერთხელ მაინც მიგიღიათ ვიტამინი C. ისიც ქიმიური ნივთიერებაა, რომელიც აძლიერებს ჩვენს ორგანიზმს. ის ასევე ბევრია სხვადასხვა ხილსა და ბოსტნეულში. ნახეთ, ლიმონი. ყველა მიცით ლიმონის მჟავე გემო. მას ამ გემოს სწორედ ეს ნივთიერება აძლევს. ესე იგი, ნივთიერებებს აქვთ გემო. პირველი თვისება. მაგრამ დაიმახსოვრეთ. ყველა ნივთიერების გემოს გასინჯვა არ შეიძლება. ეს კი თქვენთვის კარგად ნაცნობი ნივთიერებაა, სუფრის მარილი, რომელსაც გავხსნი ცოტაოდენ წყალში. მოვურიოთ. ცოტა ხანში მარილს საერთოდ ვეღარ დავინახავ, იმიტომ რომ ის წყალში გაიხსნა. ესეც ნივთიერებების კიდევ ერთი თვისება. წყალში ხსნადობა. ხსნადობა. თუმცა ყველა ნივთიერებას არ ახასიათებს წყალში ხსნადობა, ამაში თქვენ თავად შეგიძლიათ დარწმუნდეთ, ჩაატაროთ მარტივი ექსპერიმენტი, აიღეთ ზუსტად აი ასე ცოტაოდენი წყალი, ჩაყარეთ ცარცი, დააკვირდით და დარწმუნდებით, რომ ცარცი წყალში უხსნადი ნივთიერებაა. ესეც საკმაოდ ნაცნობი ნივთიერებაა, სპირტი. დარწმუნებული ვარ, მისი სუნი ყველამ კარგად იცით. ეხლა შევამოწმოთ სპირტის ხსნადობა. ისევე როგორც წინა შემთხვევაში, სპირტს ვასხამ ჭიქაში. ვუმატებ ცოტა წყალს. როგორც ხედავ, სპირტი წყალს სრულად შეერია. ესე იგი, სპირტს ახასიათებს წყალში ხსნადობა და აქვს დამახასიათებელი სპეციფიური სუნი. ესეც მესამე თვისება ნივთიერების, სუნი. ახლა დავუბრუნდეთ ისევ წყალს. წყალიც ქიმიური ნივთიერება, მაგრამ სპირტისგან განსხვავებით მას არც გემო აქვს და არც სუნი. გაგაცნობ ნივთიერების კიდევ ერთ თვისებას. ეს არის აგრეგატული მდგომარეობა. ამ თვისებაზე შემდეგ გაკვეთილზე კიდევ უფრო დეტალურად ვისაუბრებთ. მაგალითად, ეს მარილია, როგორც უკვე გითხარით, ის არის მყარ მდგომარეობაში. წყალი თხევადია. ხოლო აი ეს ბუშტუკები, რომელიც აი ამ ბოთლში ამოდის, აირადი ნივთიერების ბუშტუკებია. ესე იგი, არსებობს ნივთიერების სამი აგრეგატული მდგომარეობა: ყარი, თხევადი და აირადი. ესეც კიდევ ერთი თვისება ნივთიერების: აგრეგატული მდგომარეობა. როგორც ნახეთ, მივიღეთ ნივთიერებათა თვისებების, ასე ვთქვათ, მზე, რომ ნივთიერებებს აქვთ გემო, თუმცა ვთქვით, რომ ყველა ნივთიერებას გემო არ აქვს და ასევე ყველა ნივთიერების გემოს გასინჯვა არ შეიძლება. ნივთიერებებს ახასიათებს ხსნადობა,
და გაიხსენეთ, რომ მე თქვენ მოგეცით დავალება, რომ გააკეთოთ ცარცზე ექსპერიმენტი და დარწმუნდეთ, რომ ის უხსნადია. ასევე ახასიათებთ სუნი და აგრეგატული მდგომარეობა. და ბოლოს, თქვენი აზრით, ადამიანი რითი გრძნობს ნივთიერების სხვადასხვა თვისებას, მაგალითად სუნს ან გემოს? მართალია, გრძნობათა ორგანოებით. ამიტომ გაუფრთხილდით გრძნობათა ორგანოებს იმისთვის, რომ ყოველთვის კარგად და ზუსტად შეიგრძნოთ ნივთიერებათა თვისებები. დღეისათვის სულ ეს იყო. თუ თემამ დაგაინტერესა და დარწმუნებული ვარ, რომ დაგაინტერესათ, დამოუკიდებლად შეგიძლიათ ჩაატაროთ მსგავსი მარტივი ექსპერიმენტები. გააკეთეთ მოკლე ჩანაწერები ან გადაიღეთ ფოტოები და გამოგვიგზავნეთ. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.